გამარჯობა. მე ვქვია გიორგი ოჩელეიშვილი, მე ვარ Global Promotion Group-ის დირექტორი. ჩვენ ვართ Graemsys-ის ორგანიზატორები. ღონისძიება უძრავი ქონების, ინვესტიციების და მიგრაციის თემატიკაზე. ჩვენს ღონისძიებებს აქვს ფართო გეოგრაფია. ვატარებთ საქართველოში, თბილისსა და ბათუმში, რუსეთში, მოსკოვში და სანქტ-პეტერბურგში, ბელარუსიაში, მინსკში, უკრაინაში, კიევში, აზერბაიჯანში, ბაქოში, ყაზახეთში, ალმატა და ნურ-სულტანში და ასევე უზბეკეთში, ტაშკენტში. ზემო აღნიშნულთან ერთად ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო გამოფენებთან უძრავი ქონებისა, მიგრაციისა და ინვესტიციების სფეროში. ასეთ ქვეყნებში, რომელიცაა საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ჩინეთი, ინდოეთი, გაერთიანებული არაბეთის საემირო, თურქეთი, მონაკო და რა თქმა უნდა ყოფილი დსთ-ის ქვეყნები. მოკლედ, ჩვენი ღონისძიებების შესახებ. Graemsys არის ორდღიანი ივენთი. პირველ დღეს ჩვენი მონაწილეები ხვდებიან პოტენციურ პარტნიორებს. ესენი არიან ლოკალური და საერთაშორისო ბაზრის პროფესიონალები, უძრავი ქონების სააგენტოების და საფინანსო კომპანიების წარმომადგენლებს, კორპორატიულ ინვესტორებს და ასევე სხვა. მეორე დღის განმავლობაში ჩვენი მონაწილეები ხვდებიან პირდაპირ მყიდველებს და კერძო ინვესტორებს. ორივე დღის ვიზიტორები არიან ჩვენს მიერ შერჩეულები. სხვანაირად რო ვთქვა, ყველა ვიზიტორი არის ჩვენს მიერ დაპატიჟებული ან წინასწარ დარეგისტრირებული და შერჩეული. ასეთი მიდგომა გარანტიას აძლევს ჩვენი ღონისძიების მონაწილეებს, რომ ვიზიტორების აუდიტორია არის მაქსიმალურად მიზნობრივი. ღონისძიების ფარგლებში ტარდება გამოფენა, რომლის დროს ხდება პირადი შეხვედრები მონაწილეებისა და ვიზიტორების შორის. ბიზნეს პროგრამა, რომელიც შედგება გვალი მაგიდის ფორმატის შეხვედრებით, პანელური დისკუსიებით და პრეზენტაციებით, რომლის დროს ხდება აქტუალური ტრენდების და кейსების განხილვა, აზრის და გამოცდილების მიმართ. ორიოდე სიტყვა თურითი გამოირჩევა Graemsys სხვა მსგავსი ღონისძიებებისა. ტრადიციულ სარეკლამო ხერხებთან ერთად ჩვენ ვიყენებთ განსხვავებულ მიდგომას, როგორც პირველი, ასევე მეორე დღის სამიზნე აუდიტორიის მოსაწვევად. ძირითად განსხვავებას შეადგენს ნოვატორული მიდგომა სამიზნე აუდიტორიის მოწვევაში. ყოველ ქალაქში, სადაც ტარდება Graemsys, ჩვენ გვყავს ლოკალური პარტნიორები, რომელთაც აქვს პირდაპირი ცდომა და მუდმივი კავშირი ბაზრის პროფესიონალებთან, მაღალ ყიდვის უნარიან კლიენტებთან და კერძო თუ კორპორატიულ ინვესტორებთან. დასტური იმისა, რომ ჩვენი მიდგომა რეზულტატიულია, გამოიხატება იმ ფაქტში, რომ საერთაშორისო გამოფენები, რომლებიც ტარდება სტამბულში, ანკარაში, აბუ-დაბიში, დუბაიში, მონაკოში, კანში, მოსკოვში და კიევში, პერმანენტულად მოგმართავენ, რომ მათ შეუკრიბოთ დელეგაცია ბაზრის პროფესიონალების, მყიდველებისა და ინვესტორების. Graemsys-ში მონაწილეობის მეშვეობით თქვენ შეგეძლებათ გაეცნოთ ლოკალურ და საერთაშორისო ბაზრის პროფესიონალებს და გაიზიაროთ მათი გამოცდილება. წარუდგინოთ თქვენი კომპანია სერვისები და შეთავაზებები სამიზნე აუდიტორიას, როგორც საქართველოსთან, ასევე მეზობელ ქვეყნებთან. გარანტირებულად შეხვდეთ თქვენს პოტენციურ პარტნიორებს, მყიდველებსა და ინვესტორებს. ორიოდე სიტყვა თურას წარმოადგენს გარანტირებული შეხვედრები. გარანტირებული შეხვედრების რაოდენობა დამოკიდებულია თქვენს მიერ არჩეულ პაკეტზე და ღონისძიებამდე დარჩენილ დროზე. გარანტირებული შეხვედრა იგეგმება ღონისძიებას. ჩვენი გუნდის მიერ ხდება ინტერესის გამოვლენა. გარანტირებული შეხვედრების კანდიდატების მონაწილე კომპანიასთან დადასტურება, რის შემდეგაც შეხვედრა ინიშნება და ხდება კონტაქტების გაცვლა. იმ შემთხვევაში, თუ გარანტირებული შეხვედრა ვერ შედგა, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ მისი საფასური დავაბრუნოთ. აღსანიშნავია, რომ Graemsys ყველა ქალაქში ტარდება ხუთვარსკვლავიან საერთაშორისო ცნობილ ბრენდის სასტუმროებში, რაც ჩვენი ღონისძიების ვიზიტორებს და მონაწილე კომპანიების წარმომადგენლებს აძლევს საშუალებას მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში აწარმოონ მოლაპარაკებები. ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მონაწილე კომპანიებს მაქსიმალურად სრული სერვისები და კომპლექტებულ პაკეტები. სხვანაირად რო ვთქვა, ფასში საგამოფენო სივრცესთან ერთად შედის სარეკლამო ბანერის ბეჭდა, ტექნიკა, მაგალითად პლაზმური ტელევიზორი, ინტერნეტი, კოფი ბრეიკები და ფინალური ფურშები. ასეთი მიდგომა აძლევს Graemsys-ის მონაწილე კომპანიებს საშუალებას, რომ თავი დაიზიონ ზედმეტი გაუმართლებელი ხარჯებისგან. ჩვენ გთავაზობთ მონაწილეობის ოთხ პაკეტს: ბრინჯაოს, ვერცხლის, ოქროს და სპონსორის პაკეტებს. ასევე არის შესაძლებლობა, რომ შეადგინოთ თქვენი მონაწილეობის ინდივიდუალური პაკეტი. შეარჩიოთ ის სერვისები, რომელიც ექვემდებარება თქვენს ინტერესს და ბიუჯეტს. რომ შევაჯამოთ Graemsys-ში მონაწილეობით თქვენ გეძლევათ საშუალება ჩაატაროთ გარანტირებული შეხვედრები ინვესტორებთან, კლიენტებთან და პარტნიორებთან.
ჩაატაროთ ონლაინ სარეკლამო კამპანია ღონისძიების ფარგლებში. მიიღოთ თქვენი კომპანიის შესახებ პერსონალური ვიდეო რგოლი და მისი შემდეგი პოპულარიზაცია. მიიღოთ ღონისძიებაზე დარეგისტრირებული ყველა ვიზიტორის საკონტაქტო ინფორმაცია. გაეცნოთ აქტუალურ ინფორმაციას ლოკალური და საერთაშორისო ბაზრის ექსპერტებისგან. თუ თქვენ დაინტერესდით გრეიმში მონაწილეობის მიღებით, ხოლ დაგვიკავშირეთ და ჩვენი კვალიფიცირებული სპეციალისტები გამოგიგზავნიან სრულ დეტალურ ინფორმაციას ღონისძიების შესახებ და ასევე დაგეხმარებიან შეარჩიოთ თქვენთვის მაქსიმალურად რეზულტატიული მონაწილეობის პაკეტი. ჩვენ კი გპირდებით მოგატანოთ სერვისი უმაღლეს დონეზე, რაც თქვენს ბიზნესს მისცემს განვითარების მეტ შესაძლებლობას. და საფუძველს ჩაუყრის ჩვენს ხანგრძლივ და წარმატებულ თანამშრომლობას. რეგისტრაციის გავლის დროს დაწერეთ ერთ ციტატ GPG კომპლიმენტ და ისარგებლეთ 5%-იანი ფასდაკლები მონაწილეობის ყველა პაკეტზე. მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებებს და ვიმედოვნებ, რომ გრეიმსზე შევხვდებით.